Маши роца Русетим соплюс убицгеб саболо, мискен Украина ყველაფერს აკეთებს, რათა რუსული აგრესიის შემდეგ ვერავინ გაბედოს რომელიმე ერზე თავდას, განაცხადა უკრაინის პრეზიდენტმა გაეროს გენერალურ ასამბლეაზე სიტყვით გამოსვლისას. Მითი თქმით, ყოველ ათწლეულში რუსეთი იწყებს ახალ ომს და თუ რუსეთი აგრესიაში წარმატებას მიაღწევს გენერალური ასამბლეის დარბაზში, ბევრი ადგილი შეიძლება გათავისუფლდეს. Ზელენსკიმ მადლობა გადაუხადა მსოფლიო ლიდერებს, რომლებმაც მხარი დაუჭირეს შავი ზღვის მარცვლეულის ინიციატივას და პროგრამას მარცვლეული უკრაინიდან. Салома Кокиашвили, თემის დეტალებით. Климатური ცვლილებების სიღარიბის დაძლევა და უსაფრთხოების გამოწვევები. Სწორედ ამ თემებზეა კონცენტრირებული რიგით 78 გენერალური ასამბლეა და გენერალური დებატების ფარგლებში გამომსვლელი ყველა ლიდერიც ძირითადად ამ საკითხებზე საუბრობს. საქართველოს პრემიერ-მინისტრი, რომელსაც ნიუ-იორკში ვიზიტის ფარგლებში გენერალური ასამბლეის ფარგლებში აქვს ორმხრივი შეხვედრები, სიტყვით გამოსვლით წარსდგება პარასკევს 22 სექტემბერს. მანამდე ჩვენ უკვე გქონდა საშუალება მოგვესმინა იმ ლიდერებს ერებისთვის, რომლებმაც უკვე დაიკავეს გაეროს უმაღლესი პოლიტიკური ტრიბუნა. Სხვათა შორის ცალკეული ლიდერების გამოსვლაში ჩვენ ვისმენდით საუბარს საქართველოსაც განსაკუთრებით იმ კონტექსტში, როდესაც ლიდერები საუბრობენ უკრაინაში წინააღმდეგ რუსეთის მიერ წარმოებულ ომზე. Ერთ-ერთი პირველი, ვინც ამ კონტექსტში ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ განხორციელებული აგრესია გაიხსენა, იყო პოლონეთის პრეზიდენტი ანჟეი დუდა, რომელმაც გაიხსენა 2008 წელი აგვისტო და პრეზიდენტი ლეხ კაჩინსკი, რომელიც ამ პერიოდში სწორედ თბილისიდან აფრთხილებდა დანარჩენ მსოფლიოს, თუ რა საფრთხეები შეიძლება და წამოსულიყო რუსეთის ფედერაციიდან. სხვათა შორის უკრაინის პრეზიდენტსაც მოუსმინეს უკვე გაეროს გენერალურ დებატების ფარგლებში. ვოლოდიმირ ზელენსკიმ ისაუბრა რუსული აგრესიის ახლა არსებულ უკვე შედეგებზე და გაიხსენა სხვადასხვა დროს რუსეთის ფედერაციის მიერ წარმოებული ომები, მათ შორის კრემლის მიერ წარმოებული ომი საქართველოს რომლის პირისპირაც მაშინ ჩვენი ქვეყანა დარჩა და ვოლოდიმირ ზელენსკიმ აღნიშნა, რომ თუკი რუსეთის ფედერაცია არ შეჩერდება დროულად მსოფლიოს ერთიანობით, მაშინ აგრესიამ შეიძლება სხვა მასშტაბი მიიღოს და სხვა ქვეყნებსაც მისწუდეს. როდესაც სიძულვილი იარაღდება ერთი ერის წინააღმდეგ, ის არასოდეს ჩერდება. ყოველ ათწლეულში რუსეთი იწყებს ახალ ომს. მოლდოვისა და საქართველოს ნაწილი კვლავ ოკუპირებულია. რუსეთმა სირია ნანგრევებად აქცია. და რომ არა, რუსეთი იქ სირიაში ქიმიური იარაღი არასოდეს გამოიყენებოდა. რუსეთმა თითქმის გადაყლაპა ბელორუსია. ის აშკარად ემუქრება ყაზახეთს და ბალტიისპირეთის ქვეყნებს. უკრაინის წინააღმდეგ მიმდინარე ომის მიზანია ჩვენი მიწა, ჩვენი ხალხი, ჩვენი რესურსები თქვენს წინააღმდეგ იარაღად აქციოს. საერთაშორისო წესებზე დაფუძნებული წესრიგის საწინააღმდეგოდ. გენერალური ასამბლეის დარბაზში ბევრი ადგილი შეიძლება დაცარიელდეს, თუ რუსეთი წარმატებას მიაღწევს ღალატსა და აგრესიაში. Დღეს ვოლოდიმირ ზელენსკი მონაწილეობას მიიღებს გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომაზე და საინტერესოა ის, რომ დღეისთვის ნიუ-იორკში ელოდებიან რუსეთის ფედერაციის საგარეო საქმეთა მინისტრს სერგეი ლავროვსაც. Არსებობს იმის გარკვეული ალბათობა, რომ იგი შეიძლება დაესწროს იმავე უშიშროების საბჭოს ხდომას, ამიტომ მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრში დღეს იქ სწორედ ეს საკითხი და ეს თემა იქნება, ანუ მოხდებიან თუ არა ომის დაწყების შემდგომ ზელენსკი და ლავროვი პირველად ერთ სივრცეში, ერთ დარბაზში, სადაც ორივეს შესაძლებელია ალბათ ეკნება საკუთარი სიტყვის თქმის საშუალება. ნახოთ, მოხდება როგორ განვითარდება მოვლენები გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომაზე. გენერალური დებატები კი გრძელდება. ჩვენ ველით სხვადასხვა ქვეყნების ლიდერთა გამოსვლებს, მათ შორის მაგალითად იქნება ხორვატიის პრეზიდენტი, თუ როგორც კი გითხარით, ქართული დელეგაციაც იმყოფება ნიუ-იორკში, აგრძელებს ორმხრივ შეხვედრებს. მაგალი ლანგის შეხვედრების შემდგომ ჩვენ ველით ირაკლი ღარიბაშვილის გამოსვლას გაეროს გენერალურ დებატებზე უკვე პარასკევს 22 სექტემბერს. Მადლობა, ეს სალომე ქოქიაშვილი იყო.